Daris gamharebas aqs shesadzlebloba, lars aqs shesadzlebloba kidel gamqardes, gansakutrebul rodesats choen turisturad turistulad aktiuri sezoni gvelis tsin da sogadad ekonomika gamotsotsklebis da gamojantsabebis etapzea. Magram ar unda da gvauitskdes rom kveqnis shignitats da kveqnis garetats zalyan bevri faktori aris, romelsats sheudzlia mishnovani korrektireba moaxtinos rogorc choeni ekonomikuri matchneblebis, aseve laris kursis mat shorisats. Și să bami să da talian rtulia este ținut trebui da gada jurid gada cu atât cu atrom lari ide u gam parde ba antul da ce n-ar chunde ba nișnoze gam direct n-ar olar sa acum suravi este cu at cursi is mergeops cam un dinare care mu factor evident ma da am care mu factor evident am chem tuași tu ce am otulit este cei de bai jos igiu turistul în acadi, igiu investiție bi, igiu sagare o vacero bai, igiu regionul i stabil roba, igiu ce este mezobel cu ernepsi economicist tu eronul i valute bis domare oba da se chem de gara cum am dat o la periez da kidu am ravis cu atunci da igiu subiecturi cant hobis donezetski molodine bi Cnian zegavlena slarze, și să bami sa da țelem beuririe factori de se gada ce ce uzlebele am duvat 4 auțilebat gam har deban și înarciun deba, antundați ca opasuri deba. Magram Cărni șigni, te se șegâți le cuat, cărni șigni resurse imisa, rom, lars, arda imu pro saraperi, da is arga opasuri de saflom omoval și an, rom și înarciun de spunda sa amnișnuze, amisi olanairi obiecturi mizezebi da și sa zeleblova gacinie. Da, uțelebat, hazi unde ga usfat ima sa atrom, pandemiam, cuernis și gnit, martelia mesa metalga, cuergoț ambo benjan dat su specialiste bi gada viaret, da, piki misi gada ulilia, magram și izleba tu curat vebit, arvik nebit, pandemii sa admi și izleba mesa metuara, be odhet alga și mogui brundes, iserom, მნიშვნელოვანი ზიანი მოგვაყენოს. Ამან რა თქმა უნდა შეიძლება მერე ეკონომიკაზე გავლენა მოახდინოს და რა თქმა უნდა შედეგად მივიღებთ ლარზე ასახულ სხვადასხვა ნეგატიურ ეფექტებს. შესაბამისად ძალიან კომპლექსურია ეს საკითხი. ჩვენ მხოლოდ იმის თქმა შეგვიძლია, რომ თუ რაიმე რადიკალური ცვლილება არ მოხდება პანდემიის თვალსაზრისით ან რეგიონულ კონტექსტში, მაშინ ლარს აქვს თამამად შესაძლებლობა იმისა, რომ კიდევ ცოტა გამყარდეს ან თუნდაც შეინარჩუნოს ამ თავის ნიშნულზე თავისი პოზიციები. Ეროვნული ვალუტის გამყარების ერთად ქონდა მოსახლეობის მოლოდინი, რომ შესაძლოა ფასები დაწეულიყო პროდუქციებით, თუმცა ესე არ ხდება. ჩვენ ამ პროცესს როგორ შეაფასებით და ასე თუ გაგრძელდება მომავალში, რომ ეროვნული ვალუტის გამყარებას არ ექნება არანაირი აზრი თვითონ მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ რეალურად მოლოდინი ქონდათ, რომ პროდუქტებზე ფასი კი, აქ ცოტა რთულად არის საქმე, ჩვენ აქამდე ქონდა სურათი, ტრენდი, როდესაც სისტემატიურად მხოლოდ გაუფასურების მიმართულებით ქონდა მიდრეკილება ლარს, თანაც არათვეების, არამედ წლების განმავლობაში. შესაბამისად, ნუ თუ იქ მცირედი ამოვარდნილი კონტექსტიდან სიტუაციების გარდა, როდესაც ლარი ოდნავ ყარდებოდა, მაგრამ მთლიანობაში ტრენდი იყო გაუფასურების. შესაბამისად, ერთ-ერთი ბიზნესმენი ვერ დაგეგმავს თავის სამუშაოებს ისე, რომ არ გაითვალისწინოს ლარის გაცვლითი კურსის ტრენდი, რომელიც იყო აქამდე, ან არსებული რეალობა, ხო? Თუ სისტემატიურად უფასურდება, რა თქმა უნდა, ბიზნესმენები ამას ითვალისწინებდნენ, ზოგჯერ წინსწრებადაც აძვირებდნენ გარკვეულ პროდუქციას, ზოგჯერ პოსტფაქტუმაც აძვირებდნენ, როგორც ასეთი, მაგრამ ეხლა, როდესაც ლარმა დაიწყო გამყარება, მნიშვნელოვანია მან ეს ნიშნული შეინარჩუნოს გარკვეული დროის განმავლობაში. Თუ ის ამას შეძლებს, ანუ ეს ჯამურად ეკონომიკის შედეგი უნდა იყოს, ხო? ლარმა რომ სტაბილურობა შეინარჩუნოს, სხვანაირად ვერ გამოვა. ლარი არის სარკე, ესე ვთქვათ, ის ასახავს ეკონომიკაში მიმდინარე პროცესებს. Თუ ჩვენი ეკონომიკა და შესაბამისად ლარი შეძლებენ დასტაბილურებას, მაშინ ფასები აუცილებლად დაიწევს დაბლა. ოღონდ აქ ერთი ნიუანსი არის, რომ თუ მომწოდებლების მხრიდან არ გაიზარდება ფასი ამა თუ იმ პროდუქტზე. მაგალითად, ჩვენ გვახსოვს, რომ რუსეთმა აკრძალა ხორბალზე და ხორბლის და წიწიბურის ექსპორტი რუსეთიდან ერთზე რაღაცა პერიოდით აკრძალა, მეორე საპირებს ეხლა აგვისტოდან თუ სწორად მახსოვს. ამან, რა თქმა უნდა, შეიძლება გააძვიროს ეს პროდუქტი ბაზარზე, მაგალითად იყო იგივე ზეითუნის ზეთის და ამ ზესუნზირის ზეთის ფასების გაძვირება მომწოდებლების მხრიდან, ფასების გაძვირების გამო, იმიტომ რომ ჩვენ ძირითადად ამ პროდუქციის მწარმოებლები არ გახლავართ და შესაბამისად დამოკიდებული ვართ საიმპორტო ფასებზე. Თუ იმპორტიორი ჩვენთან ვინც არის იმ პროდუქციის, პირობითად ეს იტალიიდან შემოგვაქვს, რუსეთიდან თუ ბელორუსიდან არ აქვს მნიშვნელობა, თუ ის გაგვიძვირებს ფასს ლარის გამყარებას, ამ შემთხვევაში არ აქვს იმისი
unari rom ștandkos pasebi zrda, magram tu globalurat da localurat ats gvekneba stabiluroba, risi cinapiroba arsebobs, rogorc pandemiis მაჩვენებლებიდან, ასევე ვაქცინაციის მაჩვენებლებიდან და ზოგადი მსოფლიო ეკონომიკის გამოჯანსაღებიდან გამომდინარე, წესით და რიგით ლარი სტაბილურობა აუცილებლად უნდა ნიშნავდეს იმას, რომ საშუალო ფასები დაიწევს. Შეიძლება რაღაცა ერთ პროდუქტზე 5-ზე, 10-ზე პირობითად ფასები გაიზარდოს კიდევაც, ცალკეულ კონკრეტულ პროდუქტზე, კონკრეტული ბრენდის კონკრეტულ პროდუქტზე სიტყვაზე, მაგრამ ჯამურად ფასები დაბლა დაიწევს აუცილებლად, თუ ეს ნიშნული შენარჩუნდება. Mai choris gulismob autoproductepsat sursatsat medicamentepsat tu nebismier produkts, imitom rom titeul madganshi laris gatsvlite kursi mnishnelovan esa tvkat rols tamashobs pascarmoknashi. Rabi khani unda ikos stabilnoshi lari rom pas. Svadasva produktebis shemtkhovashi es dro sheizleba svadasvanairi ikos, ai magalitad naftob importiorebis shemtkhovashi es sheizleba chota upro gzelvadiani ikos, ragatsa anu shemotani sistematurobaze და დამოკიდებული თუ პროდუქტი ყოველ კვირა შემოაქვს პირობითად დისტრიბუტორს, მაშინ მომდევნო კვირასაც კი არის შესაძლებელი ფასი რომ გაიაფთეს. Თუ ყოველ თვეში ერთხელ შემოაქვს, მაშინ მომდევნო საქმის შემოტანასთან ერთად არის მოსალოდნელი. Თუ პირობითად ნახევარწელიწადში ერთხელ შემოაქვს, შეიძლება ამას ნახევარწელი არ დასჭირდეს, მაგრამ შეიძლება დასჭირდეს კიდევაც, ხო? Ანუ გააჩნია რა სისტემატიურობით შემოაქვს ესა თუ ის პროდუქტი. Რაც უფრო დიდხანს გვექნება ეს კურსი, მით უფრო მაღალი იქნება ალბათობა იმისა, რომ ფასები დაბლა დაიწევს. Რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ იმას, რომ თუ მომწოდებლებმა თვითონ არ გაგვიზარდეს ფასი. ამ წუთას ამისი რისკი არ არსებობს გამომდინარე გლობალური ეკონომიკური სურათიდან. Ანუ არსებობს პოზიტივის და სტაბილურობის ნიშნები უფრო მეტი ვიდრე ნეგატივის. შესაბამისად, თუ ეს ყველაფერი რაღაცა ახალი გლობალური გამოწვევით არ იქნება გადაფარული, მაშინ ფასების კლება, ეს შეიძლება არ იყოს გრანდიოზული ფასების კლება, მოსახლეობას რაღაც განსაკუთრებული იმედები არ ჩაუსახოთ, წინ წერება, თუმცა ფასების კლება ყოველთვის სასიამოვნო შეიძლება იყოს განსაკუთრებით განვითარებად ქვეყნებში, ასე რომ ეს მოსალოდნელია. Ამ თემაზე რომ შენარჩუნდება ლარის ესეთი კურსი? Მოსალოდნელი არის. Ანუ მე ხას უსვამ, რომ ლარის სტაბილურობა არის შესაძლებელი დღევანდელი რეალობით, მაგრამ თუ აი ეს არ გადაფარა რაღაცა სხვა მნიშვნელოვანმა მოვლენამ. Მაგალითად, ხას უსვამ, რომ ფაქტობრივად დღეს ხა თბილისში უფრო მეტად პირბადის ტარება უფრო აქტუალურია, მაგრამ რეგიონებში რომ გახვიდეთ, ქალაქიდან თბილისიდან რომ გახვიდეთ, დაინახავთ, რომ პირბადეს ლამის არავინ არ ატარებს, განსაკუთრებით ტურისტულ ზონებში. Აი ეს რა შედეგს მოიტანს, აი ამის თქმა მე ნამდვილად არ შემიცვლია. Თუ ამან ცუდად იმუშავა ჩვენზე და უცებ ახტა ნახტომისებურად თუ გაიზარდა ყოველდღიური ინფიცირების მაჩვენებელი, სწორედ აი ამის აქედან გამომდინარე, რომ პირბადეს არავინ არ ატარებს სოციალური დისტანცია, დისტანციას არავინ არ იცავს ფაქტობრივად, ნუ კიდევ ერთხელ სხვის დასანახად რომ იცავთ, ამას არ გულისხმობ. Ფაქტია, რომ საზოგადოებაში სოციალური დისტანციის დაცვის წესი უგულებელ ყოფილია. Შეიძლება სადღაც ქუჩაში ვიღაცის დასანახად, თუმცა იქაც უკვე იშვიათ. პირობთან ეს ავტობუსის გაჩერება თუ კვების ობიექტია თუ ასე შემდეგ, არავინ არ ცდილობს და რაღაც დიდად უკვე ყურადღებას არ აქცევს არც პირბადის ტარებას სამწუხარო და არც დისტანციის დაცვის საჭიროებას და აი ამან შეიძლება ცუდი თამაში ითამაშოს ჩვენთვის, მაგრამ თუ ამას სხვადასხვა მიზეზებიდან გამომდინარე გადავლახავთ, გულისხმობ იმას, რომ თუნდაც აცრის ვაქცინაციის პროცესი თუ წარმატებული იქნა და თუ მან დაგვიცვა რეალურად აი ამ ახალი ინფიცირებისგან, თუ არ იქნება მძიმე პაციენტები, ხო? Ანუ თვითონ დავირუსება არ არის აქ პრობლემა, თავად პრობლემა არის ის, რომ მძიმე კატეგორიაში არ გადავიდეს ჩვენი ავადმყოფობა, ხო? Თუ მძიმე კატეგორიაში არ გადავა და მსუბუქად გადავიდანთ, მაშინ ამან შეიძლება არც არავითარი პრობლემა არ შეგვიქნას, მაგრამ თუ აი ამ ვირუსს ექნება კიდევ ახალი მუტაციის თუ ახალი შტამების ალბათობა და თუ ჩვენ ამ ხრივ კიდევ ერთხელ რაღაცა ზეწოლის ქვეშ მოვექცევით, მაშინ რა თქმა უნდა ლარი ცალკე განკენებული, წარმატებული და სტაბილური ვერ იქნება. აი ამას გულისხმობ, ამას უსვამ აუცილებლად ხაზს. Აგრეთვე გულისხმობ იმასაც, რომ თუდაც იგივე ჩვენ სამეზობლოში სომხეთი და აზერბაიჯანის დაპირისპირება, მიუხედავად იმისა, რომ ცხელი კონფლიქტური პერიოდი დასრულდა რაღაცა დროით გან მაინც ორივე მხარე გარკვეულ სისტემატიურ თუ ნაკლებად სისტემატიურ ესკალაციებს მიმართავს ხოლმე. იგივე და უშუალოდ რუსეთ-უკრაინის დაპირისპირება ეხლა ბოლო რამდენიმე კვირას ცოტა შევნელდა ეს პროცესი და იმედია საერთოდ გაჩერდება, მაგრამ იქაც საკმაოდ
actualuri iqo da aris jer kidev rom sheizleba kidev erti shetakeba moxtes rusetsa da ukrainas sheris da ai sti faktorebi ratkma unda negativurad imokmedets chvensets magram nu imedi vikoniot rom ar ikneba ragats eseti grandiozuli rqevebi regionshi da chveni kveqnishigni chven mogexsenebat archevnebi gvaqs oktobershi mishnovania rom es archevnebi iseve archavatarot rogor tsina archevnebi rom shemdgom ar miwigot igive shedegi anu tlian proces gulismob igive shedegit ar dasruldes rom opoziției mteli spectri aghadebs uars parlamentis shesvaze mere mteli msoplio ese vtkvat negativurat quradghebis kve shekceva sakartvelo mteli msoplios quradghebis kve ai sti ragatseebi tavidan unda aviridot maksimalurat tu am qolapers shevzlebda zarmatebulat stabilurat viknebit laris ikneba da pasebits ikneba pasebi upro dabla daitsevs da laris ikneba upro stabilur padema khra shemtkhovashi sheizleba gabudiros produkti momtsodebelma ეს ბევრ რამეზე არის დამოკიდებული, თუნდაც იგივე ტრანსპორტირების ხარჯები შეიძლება გაძვირდეს სოფლიო მასშტაბით, აი მაგალითად საკონტეინერო გადაზიდვები მნიშვნელოვნად არის გაძვირებული ბოლო პერიოდში. Შეიძლება ეს უკავშირდებოდეს იმას, რომ თუ მოსავალი როგორი იქნება წლევანდელი სხვადასხვა სასოფლო სამეურნეო პროდუქციის, ხო? Შეიძლება ეს უკავშირდებოდეს პანდემიას, ამა თუ იმ ქვეყანაში თუ სადღაც უფრო აქტუალური იქნა პანდემია და მოუწიათ მათ ქარხნების დახურვა და ამან შეაჩერა ცალკეული პროდუქციის მიწოდება, თუ შეწყდა ჯაჭვი, შეიძლება ამანაც გაზარდოს ფასი. Ну, ბევრი რაღაცა შეიძლება განსაკუთრებით დღევანდელ რეალობაში, ბევრ ამას შეუძლია მომწოდებლის მხრიდან ფასების გაზრდაზე იმუშაოს, მაგრამ კიდევ ერთხელ სოფლიოში ზოგადად გამოცოცხლების, გამოჯანსაღების პერიოდია, განსაკუთრებით აი ამ ვაქცინაციის თეორი ქვეყნებში საკმაოდ მასშტაბურად განხორციელებული ვაქცინაციის შედეგად. ძირითად ჩვენ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში სიტუაცია მეტნაკლებად ლაგდება, რაც იმით გვაძლევს იმისა, რომ წესით საქართველოს არ უნდა დაემუქროს ის ხიფათი, რომ მასობრივად გაუძვირონ მომწოდებლებმა ფასები. თუმცა რაღაცა 1 და 2 დასახელების პროდუქტზე ყოველთვის არსებობს რისკი, თუნდაც სტაბილური ცხოვრების პირობებშიც კი, რომ ფასი გაიზარდოს სხვადასხვა მიზეზებიდან გამომდინარე. Ანუ ეს გამონაკლისები ყოველთვის შეიძლება მოხდეს, თუმცა მნიშვნელოვანია საშუალო ფასი პროდუქციის შემცირდეს. ამის მოლოდინი შეიძლება იყოს ლარის გრძელვადიანი სტაბილურობის გზით. Ძალიან ფართო საკითხია. Რა კუთხით გულისხმობთ პირობითად როგორი ამ ხნის განმავლობაში როგორი იმუშავა, რომ ეკონომიკურად უფრო ესე წვალი მდგომარეობა ქონოდა? გაკეთდა თუ არა ხელისუფლება ამისთვის საერთოდ? ძალიან რთული შეკითხვაა, რომ ესე გადაჭრით კი ან არა გიპასუხოთ. იყო მთელი რიგი წარმატებები, იყო წარუმატებლობებიც, შეიძლებოდა რაღაცის კიდევ უფრო უკეთესად გაკეთებაც მთლიანობაში. მე მაგალითად აიყურეთ, მე ყოველთვის უფრო მეტად მომხრევარ, რომ ჩვენ ეკონომიკის განვითარების გზით მოვახდინოთ მოსახლეობის წახალისება და არა მოსახლეობისთვის ჯიბეში რაღაცა 50 ლარის ჩადებით. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენ ეს მოსახლეობის ჯიბეში ჩადებული 50 ლარი არც ის მოქალაქეა, თუნდაც 100 ლარი თუ 200 ლარი. ის მოქალაქეა მაგაფილი, იმიტომ რომ ის ერთი თვე ეყოფა პირობითად, ხო, და მე ეს ფული არ არის. და მთლიანად ხმარდება როგორც წესი ამ ასეთი სიტუაციების დროს იმპორტის შეძენას. ეს ამ ჩვენი ძირითადი სამხარდო კალათა იმპორტირებულია და განსაკუთრებით ამ პერიოდშიც, როდესაც მთავრობა ცდილობდა მაქსიმალურად სოციალური შემწეობების გაზრდით თუ სხვადასხვა წახალისებების, ფინანსური წახალისებების გზით აი ამ პრობლემის დაწლევას, ამას შეიძლება ჰქონდა რა თქმა უნდა გარკვეული თავისი პოზიტიური ეფექტი და ბევრ ადამიანს ალბათ მოწონდა კიდევაც, მაგრამ ჯამურა თუ ჩვენ ყოველთვის გვექნება ამ მსგავსი რაღაცა გამოწვევა. დღეს პანდემია ხვალ რაღაცა სხვა იქნება, იმიზე კიდევ სხვა რაღაცა იქნება, თუ სულ და 30 წელია ასე მოვდივარ და ამიტომ ვიძახი. Თუ სულ იქითკენ მიქნებით ორიენტირებული, რომ ვიღაცას კიდე 10 ლარით გაუზარდოთ პირობითად რაღაცა შემწეობა და აი ეს იქნება ჩვენი მიღწევა, ეს ვერ იქნება ჩვენი მიღწევა. ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენი ეკონომიკა გაძლიერდეს და გაძლიერებულმა ეკონომიკამ შეძლოს მერე ამ ადამიანების დასაქმება თუ შემოსავლები თუ ზრუნველყოფა თუ ასე შემდეგ. აი ერთ მარტივ მაგალით მოგიყვანთ, რომ აი ჩვენ ხშირად ვთქვით, რომ რამე პროდუქტზე ფასი თუ გაძვირდება, იმ თავრობამ დაგვისუბსიდიროს და ვთქვით, რომ რაღაც ცხოვრება გავაიაფოთ. და ცხოვრების გაიაფება არ უნდა იყოს მიზანი. ცხოვრება ვერც წარმატებულ ქვეყანას ვერ დამისახელებს, სადაც ცხოვრება იაფებს.
ცხოვრება ყველაზე წარმატებულ ქვეყნებში ყველაზე ძვირი ღირს, მაგრამ ამის გამო იქ არავინ არ წუწუნებს, იმიტომ რომ იქ ცხოვრების შესაბამისი სტანდარტისთვის, შესაბამისი სამუშაო ადგილები, შესაბამისი ხელფასებით არის უზრუნველყოფილი. აი ამ მეორეს უნდა ვეცადოთ ჩვენ, რომ ფასების ზრდა კი არ არის პრობლემა. პრობლემა ის არის, რომ ჩვენი ეკონომიკა ვერ ეწევა ამ ფასების ზრდას. და ჩვენ ხშირად ვთქვით, რომ აი პირობთა ეხლა ფასები რამაზე თუ გაიზრდება, ამასად არის მთავრობა უცებ დააფინანსოს პირობთა ციციბურას ფასის არ გაზრდა. Ну, აი ამ მიდგომით ჩვენი ეკონომიკა ვერასდროს ვერ წავა შორს. Да, а я митом гулисхмоб, რომ უფრო მეტად ბიზნესზე ორიენტირებული გადაწყვეტილებები, რომელიც საბოლოო ჯამში მოსახლეობის ინტერესებს ემსახურება და ამ შემთხვევაში ჩვენ ძალიან ჭირდება ინოვაციურ ტექნოლოგიებზე გადასვლა. IT სფერო ძალიან მოთხოვნადია და ძალიან პოპულარულია მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ვისაც კი ამისი პოტენციალი გააჩნია. საქართველოს სამწუხაროდ საქართველოს ჯერ ვერ იკიდებს ფეხს აი ამ ბაზარზე. უზარმაზარი პოტენციალი არსებობს მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილების შექმნის საქართველოშივე. Და სამწუხაროდ ჩვენ ჯერ ამ კუთხით ძალიან ვთქვათ სუსტი პოზიციები გვიჭერავს. მაგალითად, იგივე უკრაინა, ბელორუსი, სომხეთიც კი აი ამ მიმართულებით სომხეთიც კი იმიტომ რომ საომარი მოქმედებების პირობებშიც კი აი ამ IT სფეროს ძალიან აქტუალურად და კარგად იყენებს, აქტიურად და კარგად იყენებს. და შესაბამისად ჩვენც ამ მიმართულებით აუცილებლად უნდა გადავდგათ ნაბიჯები. ეს არის სამუშაო ადგილები, სადაც არა 500 და 1000 ლარზე მიდის სამუშაო ხელფასზე საუბარი, არამედ მიდის რამდენიმე 1000 ლარზე ან შეიძლება დოლარზე სამუშაო სანაზღაურების მხრივ. და ეს სულ რამდენიმე თვეში ან შეიძლება რამდენიმე წელიწადში ხო გარანტირებულად ექნება ამ სექტორში დასაქმებულ ადამიანს, თუ რა თქმა უნდა თავისი ვთქვათ საქმიანობა შეიყვარა და კეთილს ინდიციარად ასრულებს, საკმაოდ მაღალანაზღაურებადი სამსახურებია ამ კუთხით. და ჩვენ ჯერ სამწუხაროდ ჯერ ვერ ვაქტიურობთ ამ მიმართულებით საერთოდ. აი აუცილებლად ვერ თქვენ კითხეთ რა ნაბიჯი, საიდან უნდა დავიწყოთ რა ნაბიჯი, ხო? ერთ-ერთი უპირველესი უნდა იყოს სწორედ აი ამ ინოვაციური ტექნოლოგიების კუთხით ბაზრის ათვისება. ამისთვის იქნება საკანონმდებლო რეგულაციების შემოსატანი, იქნება ამ კუთხით გარკვეული მომზადება გადამზადების კურსები ჩასატარებელი ახალგაზრდებისთვის, თუ ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის, თუ უშუალოდ კომპანიების შემოყვანა, ვინც ამ სექტორში არიან მსოფლიოში წამყვანი ბრენდები. ეს ყველაფერს ამ ყველაფერს თავი უნდა მოვავათ და უნდა დავიწყოთ ამ მიმართულებით სვლა. ტურიზმის ძირი წელს ტურიზმის წილი ორნიშნა იყო პანდემიამდე. წელს მეეჭვება, რომ ეს ასეთი აქტიური იყოს. ზუსტ რიცხვს ამბილად ვერ დაგისახლებ, გამომდინარე იქიდან, რომ ისევ პანდემიამ და ისევ ჩვენი საზღვრების გახსნამ თუ ჩაკეტვამ, ანუ ჩვენ თვითონვე შეიძლება შევზღუდოთ ვიზიტორების შემოსვლა და ისედაც ვზღუდავთ ბევრი ქვეყნიდან, ხო, დღესაც კი. აი ამ ყველაფერმა ყოველდღიურმა ცვლილებამ საზღვრის კვეთის უფლებების მიცემის კუთხით სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლებისთვის, ხო, ძალიან ბევრი რამ შეიძლება გზადაგზა შეცვალოს. მაგრამ ზოგადად ტურიზმი სადღაც თუნდაც ერთი 30% რომ იყოს იმისა, რაც იყო 2019 წელს, ეს ჩვენთვის უკვე საკმაოდ პოზიტიური ნიშნული იქნება. თუ უფრო მაღალი იქნება, მით უკეთეს, მაგრამ ერთი მესამედი მარტივად რო ვთქვათ, ერთი მესამედი იმისა, რაც ჰქონდა 2019 წელს, 2021 წლისთვის სავსებით დამაკმაყოფილებელი და კარგი შედეგი იქნება. ისე რომ ზედმეტი ხიფათიც არ შეუქმნა ჩვენ თავს და მხოლოდ ფულის შოვნაზე არ ვიყოთ ორიენტირებული, ესე მარტივი ენაზე რო ვთქვათ, არამედ მათ შორის ვიყოთ ჩვენს უსაფრთხოებაზეც და გრძელვადიან განვითარებაზეც ორიენტირებული. და ეს რამდენი იცვე ახლა არის? ეხლანდელი ლარის გამყარება ძირითადად გამოწვეულია პოზიტიური მოლოდინებით, რაც წინ წრებად არის უკვე ასახული ლარზე. ანუ შეიძლება და ბევრს აქვს მოლოდინი, რომ ზაფხულის ტურისტული სეზონი კიდევ უფრო გაამყარებს ლარს. რაღაცა დოზით კი თუ იმაზე მეტ ვიზიტორს მიიღებთ, ვიდრე ეს მოსალოდნელია, კი ბატონო, მაგრამ ტურისტული სეზონისთვის აქტიურად სწორედ ახლა მიმდინარეობს მზადება, ხო? წინასწარ უკვე სასტუმრო იქნება თუ ნებისმიერი ტურისტული ობიექტი პირობითად, ხო? უკვე წინ წრება, ის მოლოდინი შექმნილია, ის საქონელი, რაც მას სჭირდება ტურისტის მოსამსახურებლად, წინასწარ ან უკვე შეკვეთილია, ან უკვე ემზადებიან ამისთვის და ეს უკვე ის აურა, რომელიც უნდა იყოს ზაფხულში, უკვე ახლა არის შექმნილი კლიანობაში. ნუ ამ გაცვლითი კურსი ასე მუშაობს. გაცვლითი კურსი მაინც და მაინც მხოლოდ იმაზე არ არის დამოკიდებული, რომ რამდენი ლარი და დოლარი გადახურდა და დღეს ბაზარზე.
შეიძლება ერთი დღეს ერთი და იგივე ან ორ სხვადასხვა დღეს ერთი და იგივე თანხა სულ სხვადასხვა შედეგი მოგცეს. გამომდინარე იქიდან რომ ერთ დღეს ნეგატიური მოლოდინი იყოს პერსპექტივა მომავლისადმი და მეორე დღეს შეიძლება პოზიტიური იყოს, ხო? ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რა ტალღაზე ვართ და დღეს ამ წუთას ჩვენ ვართ პოზიტიურ ტალღაზე, რომელიც იმედის მომცემია და პოზიტიურად განაწყობს საზოგადოებას და ბიზნესს მათ შორის. შესაბამისად ლარის გამყარება აი ამ კუთხით მოლოდინებს, ვიტყოდ, ჯამურად გულისხმობ, რომ ეს არის მოლოდინების დამსახურება, თორე ისე თუ უფრო კონკრეტულად დავასახელებთ, ეს არის იგივე საექსპორტო მაჩვენებლების გაზრდა, ფულადი გზავნილების უფრო მეტის მიღება, საინვესტიციო ბაზარზე გამოცოცხლება, გარკვეული აქტიურობების და მსგავსი, ესე ვთქვათ, საკითხები, რომელიც შიდა, ესე ვთქვათ, რეგულაციების მოხდის შედეგად, შიდა ეკონომიკური აქტიურობის გამოცოცხლება, ანუ ეს ყველაფერი არის ის პოზიტიური ეფექტი, რომელიც ან უკვე მოხდა, ან მოხდება უახლოეს მომავალში და სწორედ ეს ამყარებს ლარს წინ წრებად, როგორც წესი ასე ხდება. დღეს ჩვენ ხათაშორის რომ გავიგოთ, რომ პირობით თქვათ, აგვისტოს ბოლოდან საქართველოს საზღვარი ჩაიკეტება, დამჯერად ლარი დღეს ვერ გაიქცევა და აღარ იქნება ის ამნიშნოს. ანუ ეს მოლოდინი თუ რას ველოდოთ უნდა ჩვენ 2-3 თვის პერსპექტივაში. ლარზე წინ წრებად მნიშვნელოვნად ახდენს გავლენას. მარტო ეს არ არის კიდევ ერთხელ ხას უსვამ, მაგრამ ძალიან დიდი როლი და მნიშვნელობა აქვს ამ მოლოდინებს და მოლოდინები კარგია რომ პოზიტიური გოგო. ხელოვნურობა არ ხელოვნურად ესე ვერ შეინარჩუნ. ხელოვნურად შეიძლება რამდენიმე დღის განმავლობაში, შეიძლება ერთი კვირის განმავლობაში შეინარჩუნო, მაგრამ უკვე იმისთვის რომ გრძელვადიანად კურსი შეინარჩუნო, ჭირდება ფუნდამენტური საფუძვლები. ეს ფუნდამენტი თუ არ აქვს, ამ კეთილგანწყობას თუ როგორ ვთქვა, წარმატების იმედს ხელოვნურად ვერ შეინარჩუნებ. ამას ხელს უნდა საზოგადოება თუ ამას ვერ ხედავს და თუ იმას ეჭვიეპარება, რომ ეს შესაძლებელია, მაშინ ის ფუნდამენტი ეცლება ავტომატურად ლარს და ის იწყებს გაუფასურებას.